Fără suht, Caleb's. მოგესალმებით ყველას, 11 საათი და 11 წუთია. FM 104-სა და 4-ზე ამ დროს იწყება ხოლმე, უკვე ალბათ მიეჩვიეთ ყოველდღიურად შაბათ-კვირის გარდა, რა თქმა უნდა. გადაცემა, რომელსაც ქვია რასურთ ქალებს და რომელსაც წარმოგიდგენთ ქეთი ერიაშვილი და მე დავით ველიჯანაშვილი. გამარჯობა. მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ თქვენი რადიო მიმღები მომართულია ტალღაზე FM 102 და 4. თქვენი კომპიუტერი ჩართულია საზოგადოებრივი მაუწყებელი რადიო 1G-ზე და ანი ტელეფონები უკვე მომზადებულია იმისთვის, რომ დაგვირეკოთ და ჩვენთან ერთად განიხილოთ თემა. მე მაინც შეგახსენებ 240-91-92-92-92-92-92-92. ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა არის ცოტა სევდიანი, მაგრამ ჩვენ შევეცდებით, რომ ამაშიც კი დავინახოთ რაღაც პოზიტიური. ჩვენ გადასარევ სტუმრებთან ერთად მარტო ხელა დედა, ეს არის ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა. ვსაუბრობ თემაზე, რომელიც საზოგადოებაში არაერთგვარ უან დამოკიდებულებას იწვევს, ხშირად ჩემთვის სრულიად გაუგებრად, აბსოლუტურად არ მესმის ხოლმე ის მიზეზები, რის გამოც ახლა ნაკლებად, მაგრამ ადრე ძალიან ხშირად იყო, რომ მარტო ხელა დედა გაკიცხვისაგან იხდებოდა ხოლმე სხვადასხვა რამის გამო და აი ეს სხვადასხვა რამე არ მესმოდა არასოდეს, იმის მაგივრად, რომ თქვათ, მას ქონოდა მხარდაჭერა ძალიან ძლიერი საზოგადოების მხრიდან. თუ რა იწვევს ამ ყველაფერს, როგორ ვითარდება მოვლენები და მისი ყოველდღიური ცხოვრება მას შემდეგ, რაც ის იწყებს შვილის ან შვილების გაზრდას მარტო, და რა სიძნელეების კონკრეტულად ინაშე დგება და როგორ იქცევა ამ დროს მარტო ხელა დედა, დედა და მის გარშემო არსებული საზოგადოება. ამის შესახებ უნდა ვისაუბროთ დღეს ჩვენ და იმედი გვაქვს, რომ თქვენ შემოგვიერთდებით FM 104-სა და 4-ზე. მოდი მანამდე გავარკვიო დეფინიცია საქართველოს, რას ნიშნავს მარტო ხელა დედა. ასეთი დეფინიცია იურიდიულად არ არსებობს საქართველოს და შესაბამისად სტატისტიკა არც მოიპოვება. პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის ახალი საკანონმდებლო ინიციატივა მარტო ხელა მშობლისთვის სამართლებრივი სტატუსის მინიჭებას და სოციალური და სამართლებრივი დაცვის მექანიზმის გაუმჯობესებას ითვალისწინებს. მოკლედ რომ თქვათ, მარტო ხელა დედა არის პირი, რომელსაც ყავს ქორწინების გარეშე დაბადებული 18 წლამდე ასაკის შვილი. ანუ ეს არის საქართველოში სამწუხაროდ მხოლოდ და მხოლოდ მარტო ხელა დედა. ის, რომ რომელიღაც მამრს მოუნდება და სამ თვეში აღარ მოუნდება ამ ქალთან ურთიერთობა და სამწუხაროდ დათო უნდა ვთქვა, ეხლა როგორც არ უნდა ეწყინოთ ჩვენს მსმენელ მამაკაცებს, მამაკაც როდესაც აღარ უნდა დედა, ძალიან იშვიათ შემთხვევაში უნდა იმ ქალისგან გაჩენილი შვილი. არის შემთხვევები და 100-დან 80%-იანი სტატისტიკა ამტკიცებს იმას, რომ როდესაც ცოლ-ქმარი შორდება ერთმანეთს, დედა რჩება შვილთან, დედა არის ყოველთვის დედა და მამას ძალიან ნაკლებად აინტერესებს იმ შვილის ბედიღობა. ჩემთვის ეს იმდენად წარმოუდგენელი რამ არის, რომ არასოდეს მინდა რომ დავიჯერე ხოლმე მსგავსი რამ, მაგრამ ჩემ და სამწუხაროდ ფაქტებს ვაწყდები ხოლმე სახეზე და რამდენადაც წარმოუდგენელი არ უნდა იყოს, რომ ვერ იჯერებ, რომ შენ ვერ დაუშვებ შენ თავში, რომ ასეთი რამ შეიძლება ზოგადად ადამიანმა ჩაიდინოს მამაკაც გულისხმობ ამ შემთხვევაში. ფაქტს როცა დაინახავ და დაგიყენებენ ცხვირჭი, რომ ა ბატონო, აი მოხდა ასე და ხდება, ხმას ვეღარ იყებ და მე დადიხარ გაოგნებული. მე ხშირად სამწუხაროდ ხშირად დავდივარ ხოლმე ასეთი გაოგნებული. კი, 80%-ია პრაქტიკულად სტატისტიკა, თუმცა რა თქმა უნდა ის 20%-ით არსებობს, რომლებიც მინდა ვთქვა, რომ დედაზე მეტად არიან ბავშვთან ახლოს და არათუ წყვეტენ პირიქით განქორწინების შემთხვევაში და დაშორების შემთხვევაში, ბევრად უფრო კარგი მამები ხდებიან, ვიდრე იყვნენ მანამდე. ესეთი შემთხვევებით არის და ძალიან კარგია, რომ ასეთი შემთხვევები არის, მაგრამ მაინც მე სამწუხარო სტატისტიკა ესეთია მამაკაცებისთვის სამწუხარო სტატისტიკა. რაც შეეხება ჩვენ Facebook მომხმარებელს, რას ფიქრობს ამის შესახებ, ამ თემის შესახებ, საკმაოდ სენსიტიური თემაა და დათო ძალიან სწორად დასვა შეკითხვა. აი ამ შეკითხვის დასმას გავაგრძელებ. არ არის ეს მარტივი შეკითხვა, ცოტა რთული შეკითხვა მომივიდა, ასე ვთქვათ, დასმული და შესაბამისად პასუხებიც იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ თქვენი აზრიც გვაინტერესებს და ჩვენ ტელეფონის ნომრებს შეგახსენებთ, რამდენიმე წამში დავიწყებთ თქვენთან ერთად ინტერაქტივს, ჩვენზე წარმოგიდგენთ თუ რამე ვიღეთ სოციალურ ქსელში პასუხებად და თქვენც თქვენი აზრი გვითხარით FM 104-ზე პირდაპირ ეთერში 240-91-92 ან 240-92
92 მეც ეგან ვახსენერ როცა სტრამ ხდება მერე იწება რაღაცნაირი ცხოვრების ხანაერი ეტაპი სადაც ის ძალიან ბევრი გამოწვევის წინაშე დგება დედა ამ შემთხვევაში რომელიც მარტო ზრდის შვილებს ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამბავი არის რა თქმა უნდა გაშორების შემდეგ თქვა თუ ასე ვიტყვით და თუ რა შეიძლება აღმოჩნდეს მარტო ხელა დედის მთავარი შეცდომა ამაზე ფსიქოლოგები საუბრობენ ხოლმე ადამიანებიც მისი მეგობრებიც ურჩევენ ხოლმე თუმცა ბევრი ასპექტი არის რასაც ჩვენ ცხოვრებაში ცხვდებით ხოლმე ან თუნდაც იმისა რომ როცა დედა მარტო რჩება გაორმაგებული პასუხისმგებლობა აქვს მას ამ შემთხვევაში და ამ პასუხისმგებლობით გამოწვეული ზედმეტი მზრუნველობა ჰიპერმზრუნველობა არის ხოლმე ხშირად ოჯახში რომელიც ბავშვს არ ზრდის სწორად და თავისუფლებას უზღუდავს რა თქმა უნდა ეს მე ჩემ პირად მაგალითზე ვიცი პირადზე არა უკაცრავად პირად მიგულისხმებ ჩემ მეგობრებს ანუ უშუალოდ რაც მინახავს და მას ჩემს ახლო მეგობრებთან მიგამათია კიდეც დედასთან განსაკუთრებით რომ ძალიან დიდია უკვე შენი შვილი და არ შეიძლება კალთაზე გამბობული ვიყავს იმიტომ რომ ზუსტად ვიცოდი მან სრულიად მარტო მგაზარდა ეს შვილი და ამის გამო გაორმაგებული პასუხისმგებლობა დაემართა ასეთი რამ შემდეგი შეიძლება იყოს მუდმივი დანაშაულის მუდმივი გრძნობა შვილის მიმართ რომ რაღაცნაირად ეს საზოგადოებაც იღებს ამაში ლომის წვლილს იმაში რომ დედას არ დანაშაულის განცდის გრძნობა რომ მან ვერ შეუნარჩუნა მამა შვილს აი ესეთი ფორმით არის ხოლმე საუბარი ან ვერ შეინარჩუნა მე მგონი მანდ უბრალოდ ვერ შეინარჩუნა ქმარი და არა მამა შვილს მაპატია მაგრამ ყველანი ეგოისტები ვართ ხა ქალი ვარ და ამას ვამბობ და ვერ შეინარჩუნა ქმარი არის ამ ალბათ ამ შემთხვევაში სხვა შემთხვევაა დათო როდესაც ქალმა გადადგა ეს ნაბიჯი და მამაკაცი მუდმივად ეუბნება დამიბრუნდი დამბრუნდი ეს ყველაფერი მან და არ ხდება ეს ყველაფერი რაც შენ ჩამოთვალე არის საკუთარი ეგოიზმიდან გამომდინარე კიდევ ერთი შეცდომა იცი რა არის ამ დროს ქალის შენც იმის ჯიშის ხარ და მთელი აგრესია გადადის ბავშვზე გადადის ბავშვზე აი ეს მინდოდა ბევრი რამ გადადის ბავშვზე მოკლედ თუ რა არის ამ დროს ყველაზე მთავარი და რას უნდა მიაქციოს ყურადღება დედამ რომელიც რჩება შვილთან ან შვილებთან მარტო და ეკისრება სრულიად მას მათი აღზრდის პასუხისმგებლობა მამაკაცის გარეშე ამის შესახებ გვინდა გკითხოთ თქვენს და დაგვირეკეთ 240-91-92 ან 240-92-92-ზე რას ფიქრობს ხალხი დავიწყოთ ჩვენ სანამ თქვენ დაგვირეკავთ ჩვენ ტელეფონის ნომრებზე და თქვენს ასას გამოთქვათ პირდაპირ ეთერში შეგვიძლია ჩვენი მსმენელის გამოხმაურება მოგიყვეთ სოციალურ ქსელში Facebook-ში ჩვენს გვერდზე ამასთან დაკავშირებით აი ერთ-ერთი ჩვენი მსმენელის პასუხი არის შეიძლება იყოსო ძალიან დიდი შეცდომა დედისგან უღირსი მამის მიმართ ლოიალობა ანუ ბავშვს მამას ვერ დაუკარგავ პრინციპით ზოგჯერ ხდება ამ პრინციპით მანიპულირების მსხვერპლიო გულისხმობს ამ შემთხვევაში. ეს გუშინ მინდოდა მეპასუხა, მაგრამ ძალიან გვიან იყო, როცა დავწექი და ვერ ზუსტად მაგ კომენტარისთვის მინდა მეპასუხა. მეორე უკიდურესობა არსებობს დათო, როდესაც ქალი ქმარს შორდება და თუ ამ შემთხვევაში მე კიდევ ერთხელ ვიდახი ქალის ინიციატივა არისო და იყო კაცის ინიციატივა, ძალიან დიდ შეცდომას უშვებს ქალი და ხდება ესეთი რამ, რომ აი, მამაშენი ესეთია, მამაში და ყველანაირად ცდილობენ, რომ ბავშვი პირიქით, ანტაგონისტურად და ცუდად განაწყო მამისადმი და ესე ძალიან ბევრ მამას აკარგინებენ პრაქტიკულად შვილს. ახლა ეს მეორე საკითხია, მამა რამდენად დაკარგავს შვილს და ისევ იმ მამებზე თუ არ ვისაუბრებთ, რომლებზეც წეღან ვისაუბრებთ, მაგრამ მე ვფიქრობ ამ დროს დედებს ძალიან ბეწვის ხიდზე გავლა მართებთ, ახლა ნამდვილად ესე ვფიქრობ, რომ მამა უნდა იყოს ბავშვის თვალში არა დაკნინებული ცუდი ადამიანი, რომელმაც რაღაცა გადაწყვეტილება მიიღო, იმიტომ რომ ყველა შეიძლება ცხოვრებაში მოუვიდეს ის, რომ ვიღაცა აღარ შეუყვარდეს, ვიღაც აღარ უყვარდეს, ვიღაცასთან ერთად აღარ უნდოდეს, მაგრამ რა დააშავა ბავშვმა, რატომ და შექმნა ტრის ხატი და გაქცეული მამაკაცის ხაზი ხატი ბავშვისთვის. მსმენელი ხაზია, მოგესალმებით, გამარჯობა. მოგესალმებით. იცით, მე ვარ ზუსტად ესეთი ოჯახის მსხვერპლი. ანუ რას გულისხმობ? მე მსხვერპლი, იმიტომ რომ ასეთ ოჯახში გაგვი ბავშვს სხვა სიტყვა არ ქვიათ. რატომ? იმიტომ რომ ბავშვი ჯერსეთი ყოველთვის იმაზე მეც ხედავს ვიდრე ამბობს და ამნაირი ბავშვი ყოველთვის უფრო ის არის სენსიტიური უფრო მეც ხედავს და უკვე ინსტინქტურად გრძნობს რა არ უნდა თქვას აჰა აი რითი არ უნდა ატკინოს გული დედას მე ჩემ მაგალითზე გეტყვით რომ მე თუ ჩემი ამხანაგები იყვნენ მამებთან ერთად მე არასოდეს ზედასთან არ ვიჭახდი რომ ისინი იყვნენ მამებთან ერთად იმიტომ რომ მე გრძნობდი რომ ძალიან ეთკინებოდა გული და მაქსიმალურად ყოველთვის აკონტროლებს შენ თავს და მე კიდე
დედა ჩემო გააკეთა ყველაფერი. ყველა დედაზე მეტია ჩვეულებრივი, ყველა დედა ხომ არ ჩვეულებრივია, მაგრამ მარტო ხელა დედას აქვს რაღაც კომპლექსი, თუ არ ვიცი რა სიტყვა ვქვი, რომ არ ჩამორჩეს მისი შვილი მამიანებს. აჰა, და ამისთვის დასაკეთებს და ვერ აიტანს და ამის გულისთვის აი როგორც ლიმონი ისე იწურება. ხო და მე მქონდა ყველაფერი, მატერიალურადაც საზოგადოებრივი ამ და არაფერი, მაგრამ მე მინდოდა ყველაზე მთავარი და რომელიც ვიცოდი ძალიან პატარობიდან 6 წლის ვიყავი როცა გაშორდნენ, რაც მე არ მეკნებოდა არასოდეს. ეს იყო ის, რომ დედას და მამას სადმე ერთად წავეყვანე. რა მაინტერესებს, თით მამასთან როგორი ურთიერთობა ჰქონდა? ნორმალური ურთიერთობა მქონდა და როდესაც შესრულდი 18 წლის, მამა ჩემმა მითხრა, რომ ჩვენ უნდა გეგელაპარაკო როგორც დიდებს და დამსვა და მითხრა, რომ ის რაც დედა ჩემს და ჩემს შორის მოხდა, ყველაფერში მე ვარ დამნაშავე. მე ვთქარე, რომ მე მართალია დედა ჩემს არასოდეს ამ თემაზე ჩემთან არ ვლაპარაკია, მაგრამ ვიცი მეთქი. მე ვიცი, რომ შენ იცი, მაგრამ იქნება რა მიმართება, ეხლა ჩემს მაკაცი გარდამეცვალა და იქიდან მოვდივარო და შემეშინ და მეც ის მოვლოდინ და სამი არ დამემართოს და მინდა რომ ჩემგან იცოდე, რომ ყველაფერში მე ვარ დამნაშავე. ასე რომ აი ეს აგრესია და ერთმანეთის შეურაცხყოფები რაც არის ხომ მე უღლებს შორის, ეს ჩვენ ოჯახში არასოდეს ყოფილა. მაგრამ აი ეს ყველაზე დიდი ტკივილი იყო, აი ზოოპარკში თუ ცირკში თუ სადმე, რომ ორივე თავსავე კი, მაგრამ მე მინდოდა ორივეს ერთად წავიყვანდა. ხო, მაგრამ ხომ ეს ხდება? დედა ხო ვერაფერს ვერ იზამდა, მამაც ვერ იზამდა პრინციპში, აღარ უნდოდა დედასთან ცხოვრება და რა უნდა ეს? ისა დედა ჩემ გააკეთა ეს. დედა ჩემა ნუ რაღაც რაღაცეები პირადული იყო, არაპატია. ქალები, ნამდვილი ქართველი კაცი, ხომ იცი, ქეიქი, ქალები რაღაცა და ყველა ქნარზე ქალს მაგის ატანა არ შეუძლია. ნუ ეს ჩემი საქმე არ არის, მე უხედავთ ჩემს მშობლები იყო და მე უხედავთ ამისა, ეს მათი პირადული იყო და მე მათ ურთიერთობებში ძალიან დიდი ხნის ვარ, მაგრამ დღესაც არ ჩევერი. მაგრამ აი ისიც რა არის, ყოველთვის როცა ამბობენ რომ ცოლი და ქმარი გაშორდა, მარტო ცოლი და ქმარი კი არ გაშორდა, იქ სხვა და რამდენი ბავშვიც არის, ვინი ტკივილია. ოჯახი დაინგრა ამას. დაინგრა და დაინგრა ყველა ამ ოჯახში, ვინც ცხოვრობდა დიდი თუ პატარა, ყველა დაინგრა. მაგრამ იცით რა, ჩემ სამეზობლოში კიდე არის კარის მეზობელი, რომელსაც პირიქით, ვითომ შვილებს არ დაუკარგა მამა და ბავშვები და მე არასოდეს ჩვენ ოჯახში კონფლიქტი არ მინახია და მაგედან ყვირილი და ჩხუბი და ისტერიკები და დედა ჩემს ეძახოდენ წევისის წნევის აპარატი წამოიღეთ, სუდათ არის და აი ამ მე ერთი მხარესაც ხედავ რაც ჩემ ოჯახში იყო და რაც გვერდზე ოჯახში იყო. აი ბავშვები ზოოპარკში გადიოდნენ ერთად მშობლებთან ერთად, მაგრამ აქ კი ფასი ამ ზოოპარკში. ხო და აი მე შემიძლია, აი იმიტომ რომ მე ბავშვებიდან ამის მომსწრევარ და მე შემიძლია აი ორი უცუდი მხარის შედარება მოვახდინო. რა უარესია და რომელი უფრო ჯობია. და მე მგონი რომ აი ეს ვარიანტი რაც დედა ჩემ აირჩია, თუმცა ჩვენ ოჯახში კონფლიქტი არასოდეს ყოფილა, მაგრამ აი ეს შენარჩუნება ოჯახს და ბავშვებს მამა შეუნარჩუნო, ეს აბსოლუტურად მცდარია. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა დაგვირეკეთ ჩვენს ანალიზი გააკეთეთ. დიახ, ნამდვილად. ჩვენც ამ მიმართულებით ვაპირებდით საუბრის გაგრძელებას თქვენ რაც ძანეთ, რადგანაც იყო ესეთ ფსიქოლოგი ფილიპ რაისი, მგონი მან პირველად ახსენა ეს ტერმინი არასრულფასოვანი ოჯახი, როცა დედაზედის მარტო ან მამა არა აქვს ამ შემთხვევაში მნიშვნელობა, თუმცა აქ ყოველთვის დგება არჩევანის საკითხი იმ ხრივ, რომ რომელი ჯობია შეუნარჩუნო მამა ბრჭყალებში და შეინარჩუნო ოჯახი და იმ ოჯახში ბავშვებს უფრო მეტი ტრავმა მიადგება და უფრო მეტი რამ დააკლდებათ თუ გაშორდეთ და ამ გაშორების შედეგად მიღანებული ტრავმა და დანაკლისი რაც ექნება ბავშვს, იმიტომ რომ აქ მე მგონი ასარჩევი არის და არ ვიცი ყოველს თავისი აზრი ექნება. ხა დავფიქრდი, უცებ და მივხვდი რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ასაკს და ძალიან რაღაცა არის რაც აი ვთქვათ და სხვის ომში ბრძენის თამაში, იმიტომ რომ რაღაცა არის რასაც ამბობ რომ მე ამას კატეგორიულად ვერ ვაპატიებ, მე არ დავარღვევ ჟანრის კანონებს. მე თუმცა რა კონკრეტულ მომენტში ადამიანი რას იზამს და როგორ მოიქცევა, აბსოლუტურად არავინ არის ის, არაპროგნოზირებადია ადამიანის სტრესულ სიტუაციაში რას იზამს. და კიდევ ერთი შეცდომა, რომელსაც ფსიქოლოგები ამბობენ და მე მინდა აუცილებლად ვკითხო მე ჩვენ სტუმრებსაც, ერთი შეცდომა არის, რომ ან ქალი უკიდურესად საერთოდ ზიზღდება მამაკაცი და ფიქრობს, რომ მორჩა ჩემ ცხოვრებაში მამაკაცი დასრულდა, აღარასდროს არავინ არ იქნება და აბსოლუტურად მთელ ჩემ ენერგიას და რესურსს მოვახმარ ჩემი შვილის გასდას, ან არის მეორე უკიდურესობა, ვერ ეგუება მიტოვებულ მდგომარეობას.
მდგომარეობაში ყოფნას და სასწრაფოდ იწყებს და აი ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი ცუდი რამ ხდება. აი პირიქით ხდება. იქ თუ ჰიპერზრუნულობა იყო, აქ ხდება ყურადღების დანაკლისი, იმიტომ რომ ფაქტიურად ნუ უხეშად ვთქვათ ეძებს მამაკაც, რაც შეიძლება სწრაფად შეავსოს ეს დანაკლისი, რაც შეიძლება სწრაფად და ამ ყველაფერში მთლიანად ცივდება ურთიერთობა შვილს ნაკლები ყურადღება აქვს და გადარჩულია მთლიანად. იცი შვილსაც რომ მიაქციო ყურადღება იმდენი რამდენიც საჭიროა, უკვე რაღაცა მაინც ახალი ადამიანი როცა ბავშვმა უცებ დაკარგა мама და კიდე უცებ ახალი ადამიანი შედის ბავშვისთვის სტრესია. სურდედის ხოლმე მეორე უგვიდრესებაა თავი. 240 91 92 240 92 92 სულ მალე ჩვენ სტუმრებთან ერთად დაგვებრუნდებით. მე მგონი თემა ცოტა არ იყოს და სევდიანია, თუმცა მე ვიცნობ ძალიან ბევრ მარტო ხელა დედას, რომლებმაც აი რა ვიცი რუსები ქართველები ამბობენ ზოგი ჭირი მარგებელი, ამ შემთხვევაში ისე ზუსტად არ ჟღერს როგორც რუსები იტყვიან, მაგალითად არ არის ცუდი კარგის გარეშე, მაგრამ მე მინდა მოვიყვანო სრულიად ჩემთვის უსაყვარლესი მწერლის ჯოანა როულინგის მაგალითი, სრულიად გადასწრები. ეს ყველაზე ცნობილი მარტო ხელა და ამკონი ფრიეშო. კი, ნამდვილად, როდესაც იგი მიატოვა ესე ქმარმა ერთჩვენიერ დღეს ქმარს გაეღვიძა და გადაწყვიტა, რომ ჯოან როულინგთან ერთად ცხოვრება არ უნდოდა და ჯოანს თვალწინ დაუდგა პატარა ბიჭუნა თავისი შვილის სახით, რომელსაც სასტრაფოდ დაარქვა ჰარი, გვარა დაურჩია თავისი ბავშვობის მეგობრების გვარი პოტერი და დაწერა ნაწარმოები სრულ სიღარიბეში, სიღატაკეში, მიტოვებულმა. ხო, ეს უნდა თქვა, მაშინ ჯოან როულინგი არ იყო, როცა მარტო ხელაზე წლების განმავლობაში ზრდიდა, ჩვეულებრივ სოციალურ დახმარებით ირჩენდა თავს. სოციალურ დახმარებით და კაფეში, სადაც დადიოდა, მხოლოდ იმიტომ დადიოდა, რომ ეწერა, იმიტომ რომ იქ იყო უფასო ქაღალდები. წარმოიდგინე, ისეთ მდგომარეობაში იყო ადამიანი, რომ ქაღალდის შეძენის საშუალებაც არ ჰქონდა და აი ასე დაიბადა ჰარი პოტერი. პირველი მილიონის შემდეგ რასაკვირველია გამოჩნდა ქმარი და უთხრა, რომ ჩვენ ისევ ერთად უნდა ვიყოთ, ეს შენ რა გენიოსი ყოფილხარ, ხა რამ დიდარიო, აღარ უთქოდა რამ ხნეო. მაგრამ ნუ მოკეთ ჯოანა როულინგის შემთხვევაში. უცბად გამახსენდა რა მომხიბლავი ყოფილხარო, ხო? ნუ მილიონი. ხო, ესე იგი, რა თქმა უნდა, ხა მილიონით ადამიანი გაცილებით უფრო მომხიბლავად გამოიყურება, ვითომ მე არ მჯერა ამისი, რომ ადამიანები მილიონებით უფრო მომხიბლავები ხდებიან, მაგრამ ნუ არსებობს ესეთი მაგალითები უამრავი, ხა კინო თუ ტელევარსკვლავი იქნება მათი მაგალითები ავიღოთ, მაგრამ ნუ არ ვიცი, ამბობენ რომ მაინც რაღაცა პატარა კომპლექსები, ზოგადად ფსიქოლოგების კვლევა, როცა დედმამა სწორად არ შორდება ერთმანეთს, მთავარია სწორი დაშორება, მე ესე ვფიქრობ და ნეტარას ფიქრობენ ჩვენი სტუმრები, რომლებიც სულ რამდენიმე წუთში შემოგვიერთდებიან. და მაშინ მოვიწვიოთ ჩვენი სტუმრებიც და ჩვენს მსმენელს მივცეთ საშუალება, თუ სურვილი გაუჩნდებათ დაგვირეკონ ჩვენ სტუმრებთან საუბრის დროს 240-91-92 ან 240-92-92 ჩვენ ტელეფონის ნომრები. სურთ ქალებს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ სტუმრებთან ერთად ვბრუნდებით პირდაპირ ეთერში, თუმცა მსმენელი გველის ხაზზე და მას მივესალმებით ჯერ. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა. გესმით ჩვენი ხმა, გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. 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 მოგესალმებით. გესმით. ჩემს ხანგრძლივი ცხოვრების მანძილზე და დაკვირვების შედეგად ერთდასკვნამდე მივედი საერთოდ. აბსოლუტური არაფერი არა ბუნებაში, მაგრამ რატომღაც აი დედის, ნუ ნორმალური დედა მყავს მხედველობაში, დედის გაზრდილი შვილები და განსაკუთრებით ბიჭი უფრო კარგები არიან. არ ვიცი თქვენ როგორ ფიქრობთ, ძალიან ხო? რას ნიშნავს მარტო ხელა დედა, როცა ბიჭს ზრდის უკეთესი? დიახ, და როგორც და ბიჭი განსაკუთრებით. თქვენ როგორ ფიქრობთ, მაინტერესებს? მე დაეთანხმებით.
მადლობა ჩვენი სტუმრები წარმოადგენთ. ჩვენი სტუმრები წარმოადგენთ. მადლობა შეგეძლოთ. კი ბატონო. და მოდი ჩვენ სტუმრებთან გადავიდეთ მაშინ ჩვენ ისე შეგვიძლია. კი ბატონო, ჩვენი სტუმრები ჩვენი კოლეგა მეგობარი სოფოს ურგულაძე მისი წარდგენით დავიწყებ რადიოს ვებგვერდის რედაქტორია ასე ვთქვათ. გამარჯობა სოფო, დილამშვიდობის, გამარჯობა შუადღემშვიდობის პრინციპში უკვე ვერ მოვიშალე დილამშვიდობის მაგის გადაცემაში მგონია თავი. ჟურნალისტი ასევე ჩვენი მსმენელისთვის და მაყურებლისთვის კარგად ნაცნობი წლების განმავლობაში ჩვენს გვერდით იყო ასევე კოლეგად წარმოადგენ მეგობარი და კოლეგა მარიამ ჩუბინიძე, გამარჯობა მარიკა. და მსახიობი თამარ მაყაშვილი. გამარჯობა. შენ წარდგენა ყოველს მოკლედ გამოვიდა. რატომ მე ისეთი გვარი ხარო? რაღაცა მეყოლა მე ასე. მე ესე იგი დავიწყოთ ხო პირველი შეკითხვით. ქალბატონმა ესეთი შეკითხვა დასვა და სოფო ბიჭი ყავს შენ და ბიჭი მყავს კი და რა ვიცი ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ კარგი ადამიანი გაიზრდება. და მამასთან ერთად რო გაზრდილიყო? იმ შემთხვევაში, რა შემთხვევაზეც ახლა ვისაუბრებ კონკრეტულად ჩვენს მამაზე არ იქნებოდა კარგი შედეგი. იმიტომაც დაიშალა ოჯახი, რომ ეს იქნებოდა ფსიქოლოგიური. მე ვფიქრობ ოჯახში სადაც არის ზეწოლა და ტერორი, იქ არის მე უკვე როდესაც მშობელი დედა მაგალითად ამბობს რომ მე ვცხოვრობ კაცთან რომელიც მიირტყავს ან შეურაცხყოფას მაყენებს, იმიტომ რომ ჩემი შვილი არ იყოს მამის გარეშე, მე ვთვლი რომ ეს დედაც დამნაშავია შვილთან, იმიტომ რომ შემდეგ უკვე мама და დედა ბავშვზე ახდენენ ზეწოლას, აყურებინებენ მათ ცხუბს და ბავშვი არ შეიძლება ჯანსაღი ფსიქიკით გაიზარდოს, წარმოუდგენელია და ამიტომ ну ძალიან სწრაფად 8 თვეში გათხოვებიდან გადავდგეს ნაბიჭი წამოვედი და იმის მერე ვზრდი მარტო ანუ 5 თვის 2 სულ იყავდა წამოვედი და კომენტარი გამოაცხადა პირდაპირ ეთერში მაშინ როცა საუბრობდით ქორწინების შემდგომ კრიზისებზე იქნებოდა ეს 5 წელზე 7 წელზე 9 წელზე როგორც თვლია ხოლმე არ ვიცი რაღაც სხვადასხვა მიმართულებით პირველიო კომენტარი იყო შენი სოფო მე 8 თვეში მოვასწარი ყველაფერი კი ყველაფერი 8 თვეში ის რეკორდსმენი ხავს მე მგონი აქ ხო მარია უბრალოდ ამ შემთხვევაში ამ რიცხვებს ალბათ ნაკლები მნიშვნელობა აქვს უბრალოდ მე ხამ ქალბატონმა რომ მომაცდარეკა სემონები შეუბრუნებდი კითხვას რას ნიშნავს კარგი ადამიანი. იმიტომ რომ ჩვენ ახლა ზუსტად აი თამართან ერთად თამარის გოგო რუსკარ ჩოლბურა სპექტაკლში თამაშობს ლისი სტრატე. უბრალოდ პიესა არის ძალიან კარგი და საინტერესო ზუსტად აი ამ თემებს ეხება. ანუ იქ არიან დედების გაზრდილი შვილები, მამები არიან რაღაცა უკანა პლანზე და ზუსტად იქ დგება ეს მომენტი რომ რას ნიშნავს კარგი შვილი. ანუ ის რომელიც რაღაცა წესებს საზოგადოებისგან მოხვედრა ვალდებულებებს რაღაცა დოგმებს თუნდაც იგივე რელიგიურ შემორჩილება თუ მეორე რომელსაც შეუძლია ძალიან თამამად ისაუბროს და მიიღოს რაღაცა კონკრეტული გადაწყვეტილება მათ შორის ისეთის რომელიც საზოგადოების წინააღმდეგ შესაძლებელია იყოს მიმართული ანუ არ ჯდებოდეს იმ კლიშეებსა და სტერეოტიპებში რომელსაც გთავაზობს საზოგადოება ის ერთი კატეგორია დედებისაც არის აბსოლუტურად მართალი და თამიან სიმართლეში დარწმუნებული და მეორე კატეგორიას დედები ამიტომ ჩვენ რას გულისხმობთ კარგ ადამიანს ჩემთვის კარგი ადამიანი არის, ადამიანი რომელსაც შეუძლია გააკეთოს არჩევანი და იყოს ბედნიერი ამ არჩევანში. ეს არ გულისხმობს იმას, რომ ამ არჩევანში შესწიროს ყველაფერი აბსოლუტურად დედამიწის გარშემო, მაგრამ აი ეს ორჭოფობის მომენტი, რომელიც ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ კაცებს უფრო ახასიათებს და განსაკუთრებით ხო აი და ძალიან ბევრ რაღაცას მე აქცევენ და ანგრევენ თამიანთ მიღმა და თამიანთ უკან ჩემთვის მიუხედავად იმისა რომ ეს ადამიანი კონკრეტულად სპექტაკლში ხაც კარგად დაემთხვა ახლა ეს თემა არის რელიგიურად მოაზროვნე არის დედის მორჩილი ესეთი კარგი კაცური კაცი მე ვერ მივიჩნევ მას კარგ ადამიანად იმიტომ რომ მას არ აქვს გათვითნობიერებული რა უნდა და რა უნდა გააკეთოს იმისთვის რომ მიიღოს ის რაც უნდა. სანამ გადაწყვეტილება მიიღე შენ პირადად, მანამდე გქონდა დაფიქრება თუნდაც ცოტა ხნით იმაზე, ხომ როგორც ფიქრობ მე ხომ გავრცელებული დაფიქრება, ხომ არ ჯობს რომ რაღაცები მოვითმინო და შევინარჩუნო ოჯახის სიმტკიცე, შევუნარჩუნო შულთან. არა, ძალიან არა პრესტიჟული და ცუდი რაღაც უნდა თქვა, მაგრამ ნამდვილად არ მქონია ეს მომენტი, იმიტომ რომ რაღაცები ცოტა ისე სპონტანურადაც მოხდა, რაღაცებმა განაპირობა ის რომ დაჩქარებულიყო ეს процеси. მე უფრო გამიჩნდა ეს კითხვები და სხვათა შორის უფრო აი საზოგადოების ეგეწოდებული დაკვეთიდან გამომდინარე, მას შემდეგ რაც გაჩნდა ძალიან პეური ძალიან ხშირად მაქვს ნასაუბრები ამას სამეგობრო წრეში რაღაცა ძალიან კატეგორიული 4 კითხვა. გცემდა, სვამდა, გიღალატა და ნარკომანი იყო ეს 4 კითხვა. ანუ რის გამოც მეტნაკლებად საზოგადოება უფლებას გაძლევს რომ ნუ კაი
და ანგრია ოჯახი და რომ ვეუბნებოდი რომ ნამდვილად ვერ დავაბრალებდი ყველაფერს ვერც ერთ და მე ხდებოდა ხო გენიალური რომ აბა რატო ხაშორდი არ მქონია აბსოლუტურად მიუხედავთ იმისა რომ კონკრეტულ მომენტში წამებში მოხდეს გადაწყვეტილება აღარ მიყვარდა არა ეს იყო ზოგადად საერთოდ აღარ მიყვარდა არა მე ყვარდა არა იმიტომ რომ ჩვენ გონია რომ სიყვარული მაინც ამაც მარადიული და იყოს ხო შემთხვევაში როგორ მოხდა სოფო და მარიამ ბოდიში მაგრამ ხამარ მაყაშით წესაშერდები ამ იმეებში რა შეიძლება და რა არ შეიძლება და სულ ვიძახი ამას არაერთხელ მეთქოს რომ მიუხედავად საკმაოდ ასაკოვანი მშობლების შვილი ვიყავი ხო რაღაც არასოდეს არ მქონია რომ ან ესე უნდა იყოს ან ესე უნდა იყოს და რაღაცა შეიძლება და რაღაც ჩვენ ცოტა არასწორ ამას ვნერგავთ ეხა რატომღაც რა თუ თეატრი და თუ იმისა რელიგიაში ეგეთი რამე არ წერია რომ რაღაც აქეთეს რაღაცა აქეთეს აქ მარ არის წორე რა და მაინდამაინც რადგან რელიგიური ამიტომ ცოლს უნდა ურტყას და რაღაცა უნდა ჩაიდინოს და მერე სახლში აი ეგრე არ არის კლად ეგრეც არის ახლა ჩემი გასაჭირებელია მაგრამ ცხადია ნამდვილად მაგრამ მე ვიცი და ნებისმიერ რელიგიაში რაც არის სოფლიო მასშტაბით რელიგია იქ არსად არ წერე ეს რაღაცა მიმდინარეობა და რაღაც არიან ადამიანები ვინც ამას რაღაცნაირად სხვანაირად აღიქვამენ და ეს ჩვენი გასაჭირი არ არის რა ვიცი ალბათ აღარ მეყვარდა რა მე ყოველთვის ეგ ამაკ პასუხად გავიდა პერიოდი და ჩვენერ დღეს მივხვდი რომ მე ეს ადამიანი არ მეყვარს და მე მას დაერთებ მაგრამ ორი შვილი გარამშობა აქვს 60 რომ ყოლა და რა არა ხო მაგრამ აი ისევ ამბობ ორი შვილი ოჯახის დანგა უმამოდ გაზრდილი ბავშვი როგორ გაუმკლავდით ხოთორე რატო გაშო ხო რა ვიცი გაუმკლავდით მე ძა ისე მერდი ძა მიუხედავად იმისა რომ ძალიან დიდი ოჯახი იყო ჩვენი და გოგოები გაიზარდნენ ანუ ჩემმა ძმამ გაზარდა ბიძინამ თავიდან ბოლომდე ეს იყო მატერიალური თუ რაღაცა თუ რაღაცა მე ვიყავი მე მგონი მამის ფუნქცია შეთავსებული და დედა ჩემი იყო დედა ფუნქცია იმ პერიოდში ძალიან ბევრს მუშაობდი და ორბოდი აქეთი კი და ჩემი იყო რომ წავიყვანე მოვიყვანე დასასვენებლად ამაზე ისა ანუ გარეცხე საჭმელი გააკეთე ეს მე არ მეხებოდა მოდი მსმენელი დიდი ხანია გველოდება და გავაგრძელოთ შემდეგ საუბარი მოგესალმებით გამარჯობა მოგესალმებით თუ შეიძლება ეს შეძიანი რაღაცა მინდა გითხრათ მყავს მშობლები მოხუცი მშობლები 60 წელია ერთად ცხოვრობენ შეკითხვის სახით ამაქვს მინდა დაკითხოთ შეკითხვა ერთმანეთში სიყვარულით შეიძლება და არც ერთ არუღალატი ერთმანეთისთვის ორივე დღესაც უყვარდეთ ერთმანეთი მაგრამ მამაჩემის აღხრებული ხასიათის გამო დღესაც დაანგრევის პირასა მისული ჩვენი ოჯახი და მათთან ერთად ჩვენ შვილებიც დავინგერით 60 წელია ერთად არიან და ეხლა ანგრევა ახლა არის აი ახლაც მთელი ამ წლების მანძილზე ჩვენ შეჭამეს შვილები და თვითონაც შეიჭამეს თავი გასაგებია და თუ არა დაანგრეული იყო ეს ოჯახი აი ეს დიდი ხანია ხდება დიდი ხანია რაც ასე ხდება რომ სულ არის მუდმივად დაძაბულობა და კონფლიქტი აღხრებული ხასიათი აქვს მამას ახლა აი ეხა ის რომ ჩემი ნათესავების ნათესავები არ გიყვარს ედავება დედას არის ასეთი საუშაშნელ ცხოვრება ხომ შეიძლება დაანგრეული იყო გასანგრეული არა იცით ამაზე მე ჩვენ ვერ გავცემ პასუხს ოჯახის წევრი ალბათ უფრო გასცემს როგორ ჯობდა თავის დროზე დასმულიყო წერტილი და არ მოეთმინა დედას აღხირებული მამის ხასიათი და ბავშვები არ დატანჭულიყვნენ თუ ის რომ მოეთმინა და დღეს ეს იცით რა არის შემთხვევები როდესაც მოუთვენიათ და რაღაცა კრიზისი გადასულა იმიტომ რომ თანა ცხოვრება ბევრად უფრო რთულია, როდესაც მე და შენ ხვდებით, რაღაცა გვიყვარს, მე ვცილდებით, ანუ ყველა თავის სახლში მიდის, ყველა თავის აბაზანაში შედის, ახლა ცოტა პირობითაც საუბრობ, მაგრამ ეგრეა, ხო? ვიღაცას დაუშვათ ძილის წესი და რეჟიმი, ესე შეგუება ხდება საკმაოდ დიდი ხანი, ვიღაცა ადრე ეგუება, ვიღაცა ქვიან ეგუება, ვიღაცა ერთვერ ეგუება. ხო, ესეც კიდევ ერთხელ ბადებს კითხვას, იქნებ მოვითმინო, იქნებ მოვითმინო დიდი ხანი. ანუ რაღაცა პერიოდი გადის პერიოდის მერე ზოგს გადაზდის, ზოგს არ გადაზდის, არის რომ დაუშვა შიში შეიქმს სიყვარულსა ან პირიქით. ხო, ეს არის ინდივიდუალური, ვის როგორ აქვს. ეს არჩევანია ადამიანის. ეს არის ვის როგორ აქვს, ვის როგ რაღაცას არჩევ რომ დაუშვა, მე მირჩევნი რომ ამას ყველაფერს ჩემი შვილი მოვაცილო და ძალიან სწორია რომ ამას ვაცილებ, მაგრამ შენ უნდა შეცვალო ყველაფერი. ის კი არ უნდა ქნო რომ სადღაც დატოვო თელი დღე და შენ 24 საათი სამსახურში ყო, არც ეგრეა საქმე, ხო? არა, რა თქმა უნდა. ამიტომ შენც უნდა იყო ჩაბმული ამაში, რა. ხო, ძალიან
მოგვიმენდით პასუხისგებლობას, ძალიან სმენელია და და მოდი პასუხისგებლობაზე გავარძიოთ მე საუბარი. გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით. ძალიან ძალაუნებურად ჩავერთვი ამ თემაში. მე დღეს მომწონს ის რომ ხედავ ბიჭებს თანამედროვეს ჩამოკიდებული აქვს გულზე აი ბავშვი თავისი მეტი ან კალიასკი დაატარებენ ბავშვებს. ეს ცოტა ადრე თითქოს არ იყო და აი ახლა რაღაცები მიმდინარეობა მიდის უფრო პასუხისგებლობას იღებენ თითქოს ბიჭები. მაგრამ მინდა ვთქვა რომ ეს იგი ჩვენი მამაკაცები ნამდვილად დამნაშავეები არიან ოჯახების წინაშე რომ ინგრევა ოჯახი ან იმ შემდეგ იმ ბავშვის აღარც მიხედოთ ცოლი თუ არ უნდა აღარც შვილი უნდა და ძალიან ბევრი ასეთი აი მაგ შეკითხვა მეც მაპატიეთ მოკლედ მინდა გითხრათ რომ უყურებ თურქულ ფილმებს და მართლა განცვიფრებული ვარ რომ გაიგებენ იმ მამაკაცისგან ვიღაცა ფეხმძიმე თარ როგორ უვლის იმ ბავშვს იმ ქაოს მატერიალურად ყველანაირად და როგორ ოჯახის ყველა წევრები აი ამ ბავშვი არიან გამახვილებული არის ყურადღება აი ანუ ხარვაჭერა გარშემო საზოგადოების მხრიდან ამ შემთხვევაში ეს ცალკე თემა არის კიდევ რა თქმა უნდა და აი საზოგადოებას ხელს უწყობს ნამდვილად გამრავლება ჩვენიერი არ მრავლდება და ამას ძალიან ყურადღება იქ ქავს არტოვებენ ქრივია თუ არ გაუთხოვარს არტოვებენ არც მამაკაცი შეიძლება აი როგორ უნდა შეგშურდეს ჩვენ აი ამ ხრივ აი ფილმებს უყურებ შურს ნამდვილად მაპატიე ძალიან დიდი მადლობა ძალიან გასაგებია დიდი მადლობა კიდევ ერთი მსმენელია ბონი ბარემგული მასაც მოუსმინოთ თუ შეიძლება მოკლედ გითხარით რომ მოასწროთ საუბარის ნომრებთან გამარჯობა მოგესალმებით გამარჯობა ეს მე ახლა როგორც სამართალმცოდნე მინდა ესეთი ჩემი მოსაზრება შემოგთავაზოთ ეს იგი რა შეასაკვე იცით ეს ახლა ადამიანების ხასიათები განწყობა ოჯახური ტრადიციები ეს ყველაფერი ერთმანეთს არ ერთვის ზოგჯერ უმეტეს შემთხვევაში და უმეტეს შემთხვევაში მე ასე მიმაჩნია ზოგჯერ ქალი წყვის ზოგჯერ მამაკაცის მაგრამ თუ რაღაც არის ურთიერთ რაღაც შემდეგ გამოცდის პერიოდია თუ რაღაც არის ზოგჯერ ყველაფერი ისე რეცეპტით არ არის და არ ხდება და ამიტომ მე მიმაჩნია რომ ზოგჯერ მამაკაცის წყვის და ზოგჯერ ქალის ეს თავისთავად ხდება. რასაკვირველია. თავისთავად, დიდი მადლობა. კიდევ ერთი აღამითიშოთ ერთ. კი ბატონო, კი, გისმენთ. სურგულაძეს მინდა შევეკითხო. მაგისი წარმომავლობა საიდან არის? ძალიან გთხოვთ. გურია ოზურგეთი ჭანიეთი. გურია ოზურგეთი ჭანიეთი. ვინ არის თქვენი ბაბუა, ვინ იყო ხო? რეზო სურგულაძე. გენაცვალე, მე სურგულაძე ვარ ოზურგეთი და შემოგვიდა. ძალიან სასიამოვნოა. დიდი მადლობა დაგვირეგეთ. კიდევ ერთი და ცოტა ხანი უკვე სტუმრებთან ნავისაუბროთ. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობათ. მე მგონია უმრავლესობა მიუხედავად ყველაფრისა, ხასიათის შეუთავსებლობისა, ახალი შეყვარების სიყვარულის გამოჩენისა, მაინც ეკონომიურზე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ძალიან ბევრი ოჯახის დანგრევა არის ეკონომიური საფუძველი. ამიტომ სახელმწიფომ უნდა აიღოს თავის თავზე. მიუღებლად მიმაჩნია, როდესაც ოჯახი არ ეწყობა ხელი და ინგრევა ოჯახი და მე ეს ბავშვები როცა ჩაბარდება სახელმწიფოს და ის გააშვილებს ეძლევა 400-500 ლარი აღდევს და დედას არ ეწყობა 10 ლარით ეწყობა ხელი ეს არის ძალიან მიუღებელი მარტო ხელა დედას აუცილებლად უნდა ჰქონდეს ხელშეწყობა და ბავშვი არაფერ შუაში არ არის და საზოგადოებამ ის უნდა მიიღოს თორე გამოდის აგრესიული ბავშვი და აი მეუხედავთ იმისა მე გავიზარდე და აი ასეთი მაგარი გოგო დავდექი როგორიც ახლა ტელევიზორში მოვისმინე, არ მინდა დავასახელო ერთ-ერთი შოუს სამყვანმა თქვა და ის იმდენად აგრესიული იყო ამ ხრივ, რომ ეს არ არის მაგალითი ჩვენთვის. და მეორე კიდევ, როდესაც კრიზისი დგება, თუ ახალი სიყვარული არ არის ცოლ-ქმარ შორის, დაუშვათ ან ცოლს არ შეუყვარდა სხვა, ან ქმარს არ შეუყვარდა სხვა, ეს კრიზისი ზრდილობიანად უნდა გადაიტანონ. არ შეიძლება ორი ადამიანი ერთმანეთს ეჩხუბებოდეს, ცემდეს და ასე შემდეგ. ეს ურთიერთ პატივისცემა საზოგადოების წინაშეც უნდა იყოს და ოჯახშიც და ეს კრიზისი შეიძლება აი მშვიდობიანი თანაარსებობის პრინციპით გადაილახოს თუ მართლა უყვარს სხვა მართლა შეყვარდა ან ცივილური დაშორებით ნუ დატოვოს მაგრამ შვილებს უნდა მიხედოს სახელმწიფოს როლი არის ძალიან დიდი რა თქმა უნდა ეს ცალკე თემაა კიდევ დიდი მადლობა რომ დაგვილეკეთ მე ხომ მე დავსვა აუცილებლად დილიდან რა შეკითხვას ექსვამ და ვსვამ კაცების უმეტესობას და მე არასდროს არ ვარ შორს ვარ იმასესგან რომ ქართველი კაცები და ასე მამა კაცების უმეტესობას მსოფლიოში აღარ აქვს ქალთან ოჯახი, აღარ აქვს ბავშვთან ურთიერთობა. 80%-ზე მაგ საუბარ. თქვენ შემთხვევაში როგორ მოხდა? ხო, ასე იყო. ამ შემთხვევაშიც იყო გარკვეული მცდელობა, რომ
ბავშვთან ქონოდა კონტაქტი, ოღონდ ეს იყო სიტყვის დონეზე, ჩემი მხრიდანაც უნდა ვაღიარო, რომ იყო კატეგორიული მოთხოვნა, რომ რაც არ უნდა გვიყვარდეს ჩვენი შვილები და განსაკუთრებულები გვეგონა, ისინი არ იკვებებიან არც ჰაერით, არც წყლით, სამწუხაროდ, მათ ჭირდებათ გარკვეული მატერიალური უზრუნველყოფა. და თუ მე დედა 24 საათიან რეჟიმში მუშაობ იმისთვის, რომ ის იყოს ელემენტარული და ამაზე უფრო მეტით უზრუნველყოფილი, მაშინ სად არის შენი ბიოლოგიური მამის პასუხისმგებლობა? ამ შემთხვევაში მათი არგუმენტაცია, ანუ თან ეს ოჯახური ჩარევები კიდე სხვა თემაა, როდესაც მხოლოდ ცოლ-ქმარს ან ყოფილ ცოლ-ქმარს კი არა აქვს რაღაცის გადაწყვეტილების მიზების, ნუ ერევიან აქვს ანათესავ, ასე შემდეგ, ეს კიდე ცალკე თემაა, რომ ნუ ბავშვს მამა რა, ასე შემდეგ, რატო უკარგავ, ნუ ერთი და იგივე თემა. ამიტომ ჩემი მოთხოვნა იყო ამ ბავშვს ეყოლება მამა მთელი თავისი დიდებულებით, რომელიც გულისხმობს სითბოს, ყურადღების, მატერიალური დახმარების გაწევას და აღმოჩენას, ან ბავშვს მამა არ ყავს. ზოგადად მაქვს ერთი ესეთი ცუდი თვისება, რასაც ვაკეთებ, ვაკეთებ ლაზათიანად ყველაფერს. მე მგონია ყოველ შემთხვევაში ჩემ თავს ვთხოვ მაქსიმალურად. ვთხოვ ძალიან მაქსიმალურად. შესაბამისად ვიტოვებ ხოლმე უფლებას, რომ ასევე მოთხოვა სხვასაც. მე კიდევ ერთი რამ გონია ძალიან მალე მორჩები, როდესაც მამას ეუბნები, რომ აი არ ნახავ შენ შვილს და ის ამაზე მეც არ აკეთებს. ნუ მე მაგათაც მგონია, რომ რკინის ქალავნებს ჩავიცვა. არ ნახო რაც უგრძელავა, ნუ? ხო, ნუ თუ ეს პირობები არ დაკმაყოფილდება, რატო, რატო, რატო? არა, არა, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან ბევრი ქალი ამართლა. არა, ესე იგი, აი, აი, სწორედ ახლა თქვენ გაეცეთ პასუხი, იცით რას, რომ ქალბატონმა რო ბძანა, რომ ბავშვო, ესე იგი, თქვენ მართავთ მის აზროვნებს. ხო, ისე არა, გასაგებია იმას, ეგება იმას უნდა, მე რა რო არაძლევს, როცა გადაწყვეტს, რომ მამა უნდა უპასუხის მგებლო, მაშინ ის თვითონ მიიღებს ამ გადაწყვეტილებას. გასაგებია, მაგრამ მე არავის ჯეროვნაც და კაცურად ამაში არ შემწინააღმდეგებიან. უკაცრავად ჩავი. არა, კაცია თუ მინარე თუ, კარგი კაცია თუ, ჭავჭავაძის არ იყოს, არ არსებობს. მე არ მინდა ჩემი შვილი იზრდებოდეს უპასუხის მგებლო, მე არ მინდა, მე არ მინდა. არა, შეიძლება ძალიან ცუდ რაღაცას ვაკეთებ, შეიძლება არ შეიძლება. მაგრამ ანუ დავაზუსტებ თუ შენ, ანუ ვამბობთ ეს რა, თუ შენ გინდა მხოლოდ მოხვიდე, ნახო თავზე ხელი გადაუსვა და წახვიდე, ეს არა, ამას ამობ ხო? და დაჩემ შემთხვევაში მინდა მოვიდეს და გადაუსვას. ერთით მოვიდეს. ოღონდ მოვიდეს რა, ჩვენი პერიოდი. არა, იცით რა არის? არ მინდა შენი არაფერი რა, იმიტომ რომ მე ისე ვიძახი, აგერ. ხო? უზრუნველყოფილი იყვნენ ეგ ბავშვები ყველაფრით და მე გამემართლა რა, რომ უზრუნველყოფა იყო ჩემი ძმის მხრიდან და მაგიტომაც განაპირობა მე ამან, რომ ისინი მაყაშვილის გვარზე გადავიდნენ. მოდი და თავზე ხელის გადასასმელად. მოვიდნენ, ჩემი ძმის გვარზე გადავიდნენ რა. ეს კიდე ცალკე თემაა, მაგრამ ოღონ ჩვენ მოდი არ მინდა შენი არც კამფეტი და არც შენი რაღაცა იქა. თქვენ შემთხვევაში მოდიოდა თავზე ხელი გადასასმელად? იმას კიდე თავისი რაღაცა მოდა ეს მაგისგან. ამიტომ ხომ მგონია რომ კიდე კარგაში. ო არ მოხვიდე ეგეთი რამე, ნუ აი არის. აი მე ძალიან მე მაგალითად მე რომ მითხრას ვინმე რომ აი არ ნახო შენი შვილი და მე რომ მქონდეს რაღაცა ბერკეტი რომ ის შვილი ნახო, ჩემსაც მოვიკლებ, არ შევჭამდა იმ რაღაცა მინიმალურ შვილს. ესე იგი ჩვენ მაინც მედივართ მატერიალურამდე ყველა. არა, მატერიალურზე არ არის პასუხისმგებლობაზე, იმიტომ რომ ცოლქმარი ნიშნავს რომ ხან ცოლს აქვს შემოსავალი, ხან ქმარს აქვს, ამაზე არ არის უბრალოდ მუდმივი განცდა პასუხისმგებლობის, რომ რახან დედა არჩენ, ჩემი მხრიდან ეს საჭირო არ არის. ოღონდ ეს დედა გულისხმობს დედას, დედის ნათესავს, დედის მეგობარს, დედა იძულება იძულების ბერკეტი ამ შემთხვევაში. ერთი წუთით შემოვიჭრე. ესე მე არა, მე ნაწილობრივ მესმის მარიამს ამ შემთხვევაში. ჩემ შემთხვევაში მოხდა ესე, ალბათ მარიამთან უფრო ახლოს. მოხდა ესე, რომ სამშობიაროდან გამოვედით ბავშვი ჩემ გვარზე გამოვიყვანე, იმიტომ რომ ის იყო ძებნაში, მას ჰქონდა პრობლემები. შემდეგ ნიკუშა რომ გახდა 4 თვის, ის დაიჭირეს გარკვეული პერიოდი ციხეში და ამ პერიოდის განმავლობაში იყო მისი ნათესავების გამოჩენის მცდელობა. ერთი იყო ესეთი, რომ მისი ძმა მოვიდა და თვეების ასაკში ნიკუშა ნახა და მითხრა რომ ამბავს არაფერი არ მოაკლდება და ჩემი პასუხი იყო ესეთი, იმიტომ რომ იმ პერიოდში მე არ მუშაობდი, ვიჯექი აბსოლუტურად ნულზე და мама ჩემი და დედა ჩემი. მე უთხრა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ мама ჩემი არ ჩაიცმევს სხონებული და ჩემ შულს არ მოაკლდება არაფერი, მაგრამ ეს არ იქნება თქვენი მხრიდან, იმიტომ რომ არ არის არაფერი. შემდეგ ხუთი თვის შემდეგ გამოჩნდა ისე ვის ძმა, ბავშვის ნახვა მინდა და უკვე კატეგორიული უარი მიიღო ჩემგან, რომ არა. ბავშვის ნახვა, ბავშვი არ არის სათამაშო. შენ მოხვიდე ხუთ თვეში ერთხელ, ნახო, სტრესი მიაყენო, წახვიდე, არც არაფერი. არ სტრესი მიაყენო, თუ არ ეს საკითხავია, არავინ არის. არა, სტრესია, როგორ მიკიდება ხა მამა ბავშვს უნდა. ან სისტემატიური ვერა უხსნი ასე პატარა. მესერთეს არ მესმის და იმიტომაც მოგვიყვება.
სტრესის მიყენები ის? ფსიქოლოგები ადგენენ, რაღაცა გარკვეული პერიოდულობით უნდა ნახოს მამა მაუწყებლად. დედის გადაწყვეტილებაა ესე იგი ამ შემთხვევაში. მამასთან რო ცხოვრობდეს და დედას რო ეგრე მოექცეს, იგივე არ არის? ხო, ბავშვ პატარა როცა ვერწყვეტს. მამასთან ცხოვრობენ. მე თუ არ ვიმსახურებ, მე თუ ბავშვს მატერიალურად ჩემ პასუხისგებლობას არ ვიღებ ჩემ თავზე, მაშინ მე ვიმსახურებ ბავშვს? არ არის. შემდეგ შვილმა რო გითხრათ რა უფლებით მომაკელი მამასთან ურთიერთობა. მე გავხსნა. არა, ვერ მეტყვი, ესე უკვე აღარდგება. ის იყო ნარკომანი და არ ამაზე ამას ეს მე მას ვერ ვანდობ ვერცერთი. როდესაც ნარკომანი არ რეციდივისტია, ეს გამომწვევს სხვა საკითხია. მაგ შემთხვევაში მამა 3 წელი ადამიანი იჯდეთ, ციხეში სწორედ მანამდე იჯდა და ადამიანი არის არაადეკვატური. როგორ შეიძლება გავარდა? მე მინდა ჩემი ნარკომანი მამა ვნახო. წავიდეს ნახო ცოტა შეიძლება. აქ ამაზე არ არის. მე ესე არ ხდება, ჩვენ იზოლირებული არ ვართ ამ საკითხებისგან, მეც და ჩემი შვილიც. ის სვამს გარკვეულ კითხვებს, მას შემდეგ მით უფრო რაც წავიდა ბაღში და გახდა უფრო მეტად სოციალური პერსონა, ხო? სვამს ამ კითხვებს, იმიტომ რომ ნუ მასაც უჩნდება ბოლო-ბოლო ვიღაცა აკითხავს მამა ბავშვთა ეს კითხვა უჩნდება. ჩვენ გვაქვს ამაზე რაღაც ის პასუხები, როდესაც 4 წლის ბავშვი ამ პასუხით კმაყოფილდება. ნუ რაღაცა მოხდა, ჩვენ ერთად ვერთხოვოთ, მაგრამ შენ მამა ყავს ბუნებაში. კი, რა თქმა უნდა. მას ჯერჯერობით ამ მამის ნახვის სურვილი არ აქვს. თუ ეს ხვალდაზე გაჩნდა მის მხრიდა რაღაცა ან სურვილის დონეზე ან კატეგორიული მოთხოვნის დონეზე, მაშინ მე კიდე შევეცდები რომ ეს რაღაცა საკითხი. არა, თქვენ მე ვფიქრობ რაც მე რასაც მე ვუსმენ და ხვდები, ყველანაირად შეეცადეთ რომ აგეღოთ მამის ფუნქციად საკუთარ თავზე გაბრაზებულმა, სრულიად ლეგიტიმურად, რა თქმა უნდა, და სრულიად ობიექტურად გაბრაზებულმა საკუთარ მეუღლეზე გაბრაზებ. არა, ნამდვილად მე ესე მგონია. სხვა გზა მითხარით რა მქონდა? არაფერი, რა ვიცი, მოსულიყო თავზე ხელი გადაესვა, აი თამრიკო ამბობს, რომ ოღონდ მოსულიყო. თამრიკო, როგორ აუხსენით ბავშვებს, რომ мама წავიდა? არა, мама წავიდა, ეხა ეგ პროცესი იყო რაღაცა გარკვეული პერიოდი. мама იყო გადასარევე თავიდან და მე ვერ ვიტყვი რა, ასე ინებდა კიდევაც გალბატონებს ბრძანებს, კალასკეთაც და მხარზეც და რა ვიცი, იმაზეც და ამაზეც. მაგრამ ნუ რაღაცა ხდება, რაღაცა ინტერესები იცვლება, რაღაცა იცვლება, რაღაცა იცვლება და ნელ-ნელა ეს ინტერესი. შულებს კი შეკითხება ხო გაუშვათ მე. რას მოდიოდა კაცო, ჩვეულებრივად მოდიოდა, ჭამდასვავდა, მიდიოდა, მოდიოდა. აბსოლუტურად ისეთი ნორმალური. მე მომთხოვი ცხოვრებაში მე მაინც იმას ვაბრალებ, რომ რაღაცა გალბატონთან ნიკ ბავშვი გაუჩინა მე, რასაკვირა მე ჩამოვიყვანე რომ არ მინდა რომ ჩემი შვილების მამაზე რაღაცა ილაპარაკონ, ახლა შენ კაი ასე თუ ისე მიცნობ რომ ანუ რო აი რაღაც თქვან რომ ეს ვინ არის და იდიოტია და რა ჩაიდინა ჩამოვიყვანე სოფლიდან კიდე იქით გავამგზავრე კიდე ის ბავშვის ანახავად გაუჩინა და მე ის კალბატონი და ის ანუ იქ მოხდა რაღაცა რა, ანუ იმ კალბატონს აღარ შეამოვნებდა ამ ბავშვის მისვლა ეს და ნელა ეს ყველაფერი მოცილდა და წავიდა და წავიდა რა. ეს იყო. მე ერთი რამ მაინტერესებს, ჩვენ მამყარებთ იმ სტერიოტიპს, რომ мама ხო მოვიდეს, თავი ხელი გადაუსვას და მხოლოდ ეს. გადავი, მოუსვას, კაცო, მამა. არა, არა, რატომ და გადა? უბრალოდ არ დავკარგოთ მამას. არ დავკარგოთ კატეგორიულად. მან არ დაიკარგება თუ მამას სურვილი აქვს. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? დედა, აი ხო არის დედა და мама. დედა მუშაობს. იმიტომ რომ მე არ მინდა არც მე და არც ჩემს ულს აი ამ წუთას ხმამაღლა ვაცხადებ. ლარზე არ არის ახლა პარალელი. ეგოიზმის დონეზე მე ასე მინდა მე. მაგრამ მე მინდა არა. აქ არის მეორე მომენტი. როგორ წარმოგიდგენია ბავშვი, როდესაც არის 2 წლის, 3 წლის და რაღაცა გარკვეული პერიოდი мама მოდის და მე აღარ მოდის. რა უნდა ვუთხრა? სოფო ჩვენთან არის ეგეთი мама რა, ჩემ შვილიშვილს ყავს ეგეთი мама ზუსტად. მოდის ან 6 წელში ერთხელ, ან წელიწადში ერთხელ, ან 3 წელიწადში ერთხელ. თავზე ხელის გადასასმელად. რა წაიყვანს ზოოპარკში, ნახევარი საათი თუ 40 წუთი თუ რაც არის და უკან მოდის. თეატრში თუ მეუყვანეთ და ფოეში შეხვდეთ და უი რა კარგია. იცით ყველა ვიზაც საუბრობ რა. ჩემი შვილიშვილის мама. კი. ერთი წუთი თავში აზრად არ მომსვლია, რომ მეთქვა რომ ოკაი შენჭირი მე ხა რა თქმა უნდა მაგის აქ მომსვლა 6 თვეში ერთხელ, 7 თვეში ერთხელ. მე მესმის ორივე მხარეს. ბავშვი თუ აირია. არა, ორივე მხარეს გასაგებია რა. ძალიან მშვიდად უხსნით. მაგრამ მე მაგალითად ალბათ ჩემი შვილის სიმშვიდე ვარჩიე, მე ვფიქრობ რომ ბევრად უფრო მშვიდად იქნება ასე და არის მშვიდად. კითხვა ყოფილა იმისა თუ სად არის мама, мама ცხოვრობს სხვა ქალაქში, ჩვენ ცხოვრობთ სხვა ქალაქში. აბსოლუტურად ნამდვილი პასუხია და ჭეშმარიტება, არაფერს არ ვიტყუები, თუმცა ჩემ შულს мама დაახკმულიყავდა мама ჩემ, იმიტომ რომ მე მას мамას ვეძახდი და აქედან გამომდინარე ეს მომენტი, რომ мама ჩემ როგორ დაიცვალა, ნუ ბაბუა ჩაშა. იმდენად არ ხდება აქცენტირება ჩვენ ოჯახში საერთოდ აი ამ თემაზე, ამ შემთხვევაში ნოდარიკოს თემაზე, ხო? აი გოგოები გაიზარდნენ და ნუ რაღაც. იმდენად არ ხდება აქცენტირება, აზრადაც არ მოსდის თავში,
რო იკითხავს, უი რა კარგია ბესო, მოვიდა мама, მოვიდა, წავიდა, მოვიდა, წავიდა, იმიტომ რომ სხვა რამეში ხდება. იმიტომ რომ მანდ мама ფუნქციონირებს. იგივე 8 თვეში ერთხელ და 3 წელიწადში ერთხელ. 6 წლის განმავლობაში ერთადერთხელ Facebook-ზე იყო მოწერილი. რაიმე ხომ არ გჭირდებათ. იმის შემდეგ არც დაბადების დღე, არც ნიკოლოზობა არავის მოულოციათ ახლა. ძალიან კარგი. ბატონო, ძალიან სადაო თემა, იმიტომ რომ მე შეიძლება მამაკაცების პოზიცია ვერ დავიჭირო ამ შემთხვევაში, მაგრამ აბსოლუტურად მესმის იმდენად მიუღებელია ჩემთვის. ის რომ მე რო წარმომიდგენია, კი, აშკარად, მე რო წარმომიდგენია რომ თქვათ, სიტყვაზე მე ვიყავ ასე მდგომარეობაში, თქვათ გაშორებული, თქვათ ბავშვი ცხოვრობდეს დედასთან და ის რომ მე მომინდეს არა, ის რომ მე მომინდეს რომ თუნდაც კვირაში ერთხელ მივიდე გავასერინა თავზე ხელი გადავშო რომ მეტი არაფერი და წამოვიდე, ეს მე მგონია რომ იქნება ჩემი ისევ და ისევ ჩემი ხოდედის ეგოიზმს ველაპარაკობთ, ჩემი ეგოიზმის დაკმაყოფილება მომსახურება. კაცო, იმაზე არ ვაბარებ, ის გარკვეულია რომ ჩასახათ არის. ამიტომ გამართლებ თუ არა აქ მეორე მხარეს რომ ბერკეტი არსებობდეს დედის მხრიდან გამართლებულია თუ არა, რომ თუ ასე გინდა რომ შენ მარტო შენი ბოდიში ჟარგონზე შენი გაისწორო და მარტო შვილთან ითამაში სათამაშოთმისთან და მეც მაგათებს მოუყვე რომ შვილს მიაკითხე. რაღაცა დაშჯა. აი ეს ბერკეტი რამე გამართლებული ეს უკვე საკამათოა, იმიტომ რომ ინდივიდუალურია რა. იცი როგორ სამრამეზე ვსაუბრობთ? აგერ ინდივიდუ მე ესე წარმართავ ჩემ ოჯახს, ის ისე წარმართავს. არა, განსაკუთრებით მე ბავშვი ინტერესებს, ფსიქოლოგია გადაწყვეტილება, რომელიც მე არ მემაჩნია, იცი? ძალიან კარგად მესმის ეხა მარიამის. მე ვიცი ნიკუშა რომ გაიზრდება, შეიძლება მითხრას რომ შენი არ არის სწორი. შეიძლება მითხრას რომ ძალიან სწორი არის. მაგრამ ეს არის ჩემი არჩევანი. სანამ მე ცოცხალი ვარ, ეს იქნება ასე. ნიკუშა რომ გაიზრდება, გახდება სრულწლოვანი და მე მისი იმედი მექნება რომ წავა მამას ნახავს და იქ საშინელება არ დაემართება, წავიდეს და ნახავს. მე არ ვარ განსაკუთრებული აქ ლაპარაკი დაავადებს უმეტეს შემთხვევას, საერთოდ უმეტეს შემთხვევა, აი რაცა იგივე ფსიქოლოგებს შეგიძლიათ კითხოთ, ქალთან ბრძოლა რა და ბავშვების მეშვეობით ებრძვიან ქალებს. რა თქმა უნდა, მე ეგ გადაცემის დასაწყისში ამიტომ და რომ მანიპულირება მოახდინოს ჩემზე და ებრძვიან, აი დაუშვათ ყოფილ მეუღლეს ებრძვიან, ებრძვის ქალს და არა და ბავშვის მეშვეობით, ბავშვი იჭყლეტება რა. ბავშვი მანიპულირების საგანია ეს თვაში. რატომ გავწყვიტე? ქალი იგივე საკეთებს მაშინ. იგივე საკე, მაგას გეონები, კაკა, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ვინ იქნება ქალი თუ მამა. ეს ბრძოლა ჩვეულებრივ ოჯახშიც ხდება ხოლმე, მაშინაც კი, როდესაც ოჯახი ხანუ არის. მარია, თქვენ მინდა გკითხოთ კონკრეტულად, 4 წლის ბავშვები ყოფენ კეთილება და ბოროტება სამყაროს 4 წლის კი არა, მე მგონი მე 40 წლის ასაკში ესე ყოფ სამყარო რაღაცა ხო კეთილი. ანუ თქვენი აზრით, мама როგორია მის წარმოსახვაში? აი ადამიანი რომელიც არც მოუკითხავს, თქვენ ამბობთ რომ არ მონდომებიაო მამის ნახვაო. ანუ არაფერი არ არის. ხო, ანუ ჩემ შემთხვევაშიც ესე მოხდა, რომ ეს არ ყოფილა რომ მამასთან გაიზარდა და მე წავიდა мама, ანუ არ იცნობს მამას. ეს მგონი ცოტა უფრო ამარტივებს სიტუაციას, იმიტომ რომ მას ხო. ეს რა არის? ხო, ხე ბოლოს თავს ძალიან აქტიურად ამკითხებს. მე მიხვდი და ნუ აღხსენე რომ мама არსებობს, უბრალოდ ის არის სხვაგან, მას ყავს სხვა ოჯახი, მაგრამ მე მიხვდი რომ რაღაცა ვიზუალი სჭირდება, რეალური ვიზუალური მტკიცება რომ мама როგორც ასეთი განსხვავებული არსებობს. ასევე ნუ Facebook-ის საშუალებით ნახა ასე რომ მას ყავს სხვა შვილი, ყავს სხვა ოჯახი, მაგრამ არსებობს და ის დღეს ამით არის კმაყოფილი. Facebook-ის საშუალებით რატო აჩვენებთ мамას? мама ცხოვრობს სხვა ქალაქში და 4 წლის არის ბავშვი და სულ ალბათ 4 ჯერ გამოთქვა სურვილი რომ ეხა მიწევს თბილისში ყოფნა და მაჩვენე ბავშვი მიწევს თბილისში ყოფნა. მოდით ფრაზებსაც ხო დიდი მნიშვნელობა აქვს. მე ანასთვის ჩამოვედი ერთხელ მაინც რომ გამეგო. ну შეიძლება არ მენახებინა ეხა ვაღიარებ ჩემ აფალობას, მაგრამ სადღაც გულში რაღაცა და 7 ჯერ რომ გამეგო ეს ფრაზა შესაძლებელია მე ისეთ ჩვეულებრივი კარგი საყვარელი ქალივით ესე ხელის გადასასმელადაც ერთხელ რაღაცა საბოლოო ჯამში მიდიოთ, მაგრამ არ არის, ну გეუბნებით ეს არის შენი არჩევანი და შენ სრული უფლება გაქვს იმისა რომ არ გამოვიცხოვე ჩემ შვილს, ხო შეიძლება უფრო მეტი კითხვა და საყვედური გაუჩნდეს ჩემს მიმართ ნამდვილად, მაგრამ მე უბრალოდ არ ვიცი როგორ წარიმართებოდა ჩემი კის შემთხვევაშიც ჩემი შვილის ასე ვთქვათ ბედნიერი ყოფა. გისურვებთ რომ ბედნიერი ყოფა წარიმართოს ძალიან ბედნიერად და მართლაც ძალიან მოკლედ თუ შეიძლება თამაში მოკლედ მოუყვები რა პატარები არიან რუსო და ნინოცა და რომ მოუყევი რომ იქ მეუღლე გძალავდა და ბავშვი პატარა გოგო ყავთ ანუ და და ნუ ესე იციან განა ფასანაურში ვარ რა და მათ აინახეს ახლა იცნობენ ამ ქალბატონს იქ თავის ნათლია და მივიდა რუსო და ნინოცა იცი რაო
ძალიან კარგად იცოდინა ვარო გაგვაცანე ხე ჩვენი და აი მე გასაყოლელია გაგვაცანე ჩვენ და ეს პატარა ხო ეს კიკი კარგი ძალიან კარგად იცოდინა ძალიან კარგად იცოდინა ხო გაგვაცანე ხო ძალიან დიდი მადლობთ მოგზაურობისთვის გაგებულებისთვის მე ვფიქრობ რომ ძალიან ისე ხარი გამათი გამოგვივიდა კარგია ხო ძალიან ამ შემთხვევაში ნიღბები ცხდებიან ხოლმე და ჩვენ ძალიან დიდი მადლობა ჩვენ უკვე ისეთი გადაწყვეტილება გვაქვს თავის დროზე მიღებული ნიღაბს ნიღაბსაც გამოსახა სამივე გადასარევ არაჩეულებრივ სტუმარს და ისე გავიდა ნახევარზე ყველაზე მეტი დრო დღეს და უთმეთ სტუმრებს და რაღაცა ისე შემოგვე წურა ხელში დრო თამარ მაყაშვილი მსახიობი სრულიად ფანტასტიკური ადამიანი სოფო სურგულაძე ჩვენი კოლეგა ჩვენი ვების ბატონ პანი და მარიამ ჩუბინიძე ჟურნალისტი კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოგზაურობისათვის ჩვენი გადაცემის თემა იქნება დავჯით ხვალ იმ მამაკაცებს კი არა და ზოგადად მამაკაცებს და შევაგდებთ სამზარეულოს ისდები მამაკაცებსა თემი ცხოვრება დაანევეთ ამ კაცებს არ მოუაროთ უნდა განაცხადოთ სამზარეულო დასჯა სულაც არა ქალების ყოველდღიური გასართობი ინტერაქტიული გადაცემა ქალებზე და არა მარტო რა სურთ ქალებს